დღეს ჩატარდა ანსამბლების საანგარიშო კონცერტი მელოსფერო. დელი მუსიკალური წარმოდგენის კონცეფტი გახლავთ ატმოსფეროს და მელოსფეროს ერთობლივი ჰარმონიზაციის პრინციპის ფენომენი. ბავშვები მთელი გულით ემზადებოდნენ, ქორეოგრაფია ჩართული, სამეტყველო რეპლიკები გვაქვს ჩართული და უკავშირეთ ასე ვთქვათ ძველი თბილისის მოსწავლე ახალგაზრდობის სახლის სახლთან ურთიერთობას. ერთ-ერთი სოლისტი. ყოველ წელს ვაკეთებთ ესეთ ტრადიციონალურ კონცერტებს. ძალიან მინერვიულე, მაგრამ ყველაფერმა კარგად ჩაიარა. შვიდი წელია რაც აქ დავდივარ. ჩვენ ყოველ წელს ვაკეთებთ ესე ტრადიციულ კონცერტებს მინიმუმ ორს. მე ძალიან მიყვარს სიმღერა, ანუ ესე ვთქვათ, უნდა გავყვე სიმღერას და მე ვაპირებ რომ გამოვიდე მომღერალი.